راوندو دا داويت ميرتخولاباس كارتولو اتصنباشي غويان ساغاموس كواليتسي سوبيشي انرگيتيكي سخوپيلي مينيستري اسيوي اخالي ممرجوانيبيس ارت-ارتي წევრი ირაკლი იაშვილი მივიდნენ. წინასწარი ინფორმაციით მათთან კონსულტაციები მიმდინარეობდა. თითქმის 2 საათიანი შეხვედრის შემდეგ იაშვილმა და მირცხულავამ ოფისი უკომენტარო დატოვეს. ერთ-ერთი ვერსიით ექს-მინისტრთან და მემარჯვენების წევრთან კონსულტაციები ეკონომიკური გუნდის ფორმირების გარშემო მიმდინარეობს. ეკონომიკის, ფინანსთა და ენერგეტიკის მინისტრობის კანდიდატები ბიძინა ივანიშვილს ამ დრომდე არ წარუდგენია. არანაირად ისინი როგორც დღეს რომელიმე ვაკანტურ ადგილას მოიაზრებოდნენ არა ამაზე საერთოდ საუბარი არ ყოფილა და არც განეხილება მათი პიროვნებები რაც შეიძლება რატო იმყოფებოდნენ ორივე დათო მიცხოდავას და ირაკლი აშვილიც არიან ჩემი ძალიან ახლო მეგობრები და მე ორივეს ვაფასებ როგორც სპეციალისტ იმ დარგის ადარქშიც ისინი მუშაობდნენ დათო მიმაჩნდნენ რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო სპეციალისტი ენერგეტიკის დარგში